singer-ები, რომელთაც ჯილდოვდება, ჯილდოვდებიან ის პერსონები, რომლებმაც ევგენი მიხაილოვის სახელობის ეროვნულ სიმფონიურ ორკესტრს ყოველთვის გაუწიეს თანადგომა და ეს გრძელდება დღესაც. მე არ ვიცი რამდენად გავრცელებულია ჩვენი განსაკუთრებული პიროვნება, ვისაც პირველ ჩვენს მედალს ვანიჭებთ, მაგრამ ეჭვი არ მეპარება, რომ ყველას ძალიან გავიხარდებათ. პირველი ჩვენი მედლის კავალერი ჩვენი თანადგომისა და სიყვარულისთვის, ერთგულებისთვის არის ქალბატონი ლიანა ისაკაძე. თქვენ უყურებთ ჩვენს სცენას. ამ სცენაზეა ორკესტრი. უი, მე აუცილებლად გეტყვით, რომ ჩვენ ასევე ამ მედალს გადავცემთ უბრალოდ ქალაქში არ იმყოფება, საზღვარგარეთ ცხოვრობს. ჩვენი ორკესტრის ყოფილი მთავარი დირიჟორი და სამხატვრო ხელმძღვანელი და ამ მედლით ჩვენ უკვე პერსონალურად დააჯილდოვებთ ბატონ ვახტანგ მაჭავარიანს. Well, this is Trump.